I'm stable. Oh yeah, no label. Oh yeah, you know me. I have only a path. I'm lonely. რაგბი ჩემი ცხოვრების წესია. 16 წელია. ფილმების ყურება. ალბათ ექიმი ვიქნებოდი. გუნდის კაპიტნობა პირველ რიგში დიდი პასუხისმგებლობა არის. ყოველთვის ჩართული უნდა იყო ვარჯიში და მისაბაძი უნდა იყო სხვებისთვის. ამ ემოციებს სიტყვებით ვერ გადმოგცემთ. მთელი ცხოვრება აკადემიაში ვთამაშობ და ბედნიერი ვარ, რომ წარმოვადგენ ამ კლუბს.